ხოდა ასევე მინდა ვთქვა რომ ბავშვებს ხარს უჭერს არა მარტო ანსამბლი გვირილა არამედ საქართველოში მყოფი უამრავი წარმატებული კომპანია მე მითხა ისინი დავასახელო იმიტომ რომ არა ეს კომპანიები ეს ყოველები არ შედგებოდა ჩვენი გენერალური სპონსორი არის ორბი ჯგუფი სამშენებლო კომპანია რომელიც ახორციელებს უამრავ ინოვაციურ პროექტებს არის წარმატებული ლიდერი კომპანია თავის საქმიანობაში და ესე ვთქვა ჩვენი ულამაზესი შავი ზღვის პირექს მარგალიტის წარმატებული მშენებლობის საწინდარია კომპანია ორბი ჯგუფი კომპანია კულა ბატონ გიასმი კომპანია ნარცისი ჩვენი მეგობრები არიან და ეს პატარა საფაძველი უღრმესი მადლობა ჩვენ მაყურებელი ყავს როგორც პროდიუსერი გვაწყობინებს ეთერში მოგესალმებით ისმე Ughrmesi madloba saintereso shekitkhvis. Individualurat qoveli adamiani individualurat unda midgoma da gansakutrebit bavshobs, ratkma unda და ინდივიდუალური რეპერტუარი. ნინო ძალიან ბევრს აღიზიანებს და რა თქმა უნდა ალბათ დამეთანხმება ჩემი კოლეგებიც ამაში და მაყურებელიც რომ როდესაც ბავშვი მღერის თავის არა ბავშვურ სიმღერას ასე ვთქვათ შეუფერებელ სიმღერას. აი ამასთან დაკავშირებით თუ შერჩევი ეს მე მგონი ცოტა დილემური თემაა ხა ერთ რაღაცას ვიტყოდი. იცით რა არის დღევანდელი ბავშვი ცოტა სხვანაირი ხედვა აქვს. ესე არ არის რომ ჩვენ გვინდა რომ ის მაგრამ ჩვენთან ერთი წუთი გქონდეს შეხთი ჩვენთან ახლა ესეთი რეპერტუარია სამბავშვო რეპერტუარია ანუ ბავშვისთვის შესაფერისი ბავშვისთვის მისაღები რომ იმასაც უხაროდეს ჩვენ კომპანია კულას დაუწერეთ სიმღერა. და სხვათა შორის ის არის არაჩვეულებრივი საბავშვო სიმღერა, რომელიც გაიჟღერებს ფილარმონიაში 29 დეკემბერს. გასტროლი კონცერტებს რომ შევეხოთ. გასტროლი კონცერტები გაქვთ თუ არა? სხვადასხვა ქალაქებში, მაგრამ არ მათ ქალაქებში, ან სხვა ქვეყნებშიც. 20 წელია უკვე ვარსებობთ. ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი გასტროლი გაკეთებული. მათ შორის არის კოპენჰაგენში ფესტივალი, ჩვენ ორი თვე ვიყავით დანიის სამეფოში, გავიცანით არაჩვეულებრივი ქალბატონი, რომელიც აღმოჩნდა ქართველი კულტურის არქის დამფუძნებელი და პრეზიდენტი და ეხაც მეგობრობთ. სხვათა შორის შეიძლება ჩვენი შემდეგი გასვლა იყოს დანიის სამეფოში ასევე. გიორგი